trovatorum della città arco. La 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 la. Fortunatissima per verità, fortunatissima per verità. La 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 la. Sono il trovatorum della città. Մոգեսալմե բիտտա գիլոցավտ, ռատ գանակխարդ, ես նիշնավսի մասրոմ, կեն ուկե մողթիտ որիգինալուրի կարդուլի գաստրոնոմի ուլի մեգապրոյեկտիս Սամզարե ուլոս ոմեբիս շեսարդչև էտաց։ Մոգից էվտրով սավուկետ Ան իղոտ գամորչե ուլեմի դա, իրդապիր ծուանեք իտելեմի դա իմսանքորը։ Իրդապիր գիտելի մինամ է։ Սելոս բակտերը մես ամես վերու խետավ։ Հոգործ խետավտ ծելս սիախրե գոգս։ Այամ ադգիլս սխվա ադամիանի դա իկավեց։ Ուզլի էրեստի շեպի դա մենեջերի, Իրակլի Ասաթյանի։ Հոգորա։ Կույխարի էրոշ մենտան էլ։ Մեծ սանի։ Արամույց նախ էի խիմիս։ Իրակլի Ասաթյանի Սիլ հոսպիտալիտիս պրենչևի։ Սոտա սիտ գոշին խորմիտ, ոտրան։ Ապխազուր այլ զանկայ։ Ո՞, չէ մի կարևի, Սոտա սունել է վիամությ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 ու Սատաստոլովի իստորիա պոլիտոլոգի ես։ Կամդինարու դիլի ստոլով դա սաղամոս խելաստոտենի ձերիտատատ մուշավովս, մեզ սա այս էր ոտկած սամուշավով ադգուծ է, մողպի ռեստորանշի, սատաստոխավի Սամզարե Մինդոդամ մեզ սավոտա սավոլո ճամշի մողտայիսրու դավան է բեիստորիա պոլիտոլոգի աստավի դա գադավերտեմ խալոց անձարևլոս է։ Համաչեմ առոգայի գորը սավոլո ստավի դավան է դեմ զարևլովաս, այդ սուլ� Հոնդա իսետ գամոստիլև էր ոգործիկո լոնդոնի, իկո պարիզի, մագալիթատ, իկո որի միշելինի սվարսկլովիանի ռեստորանից, իկո Սամի միշելինի սվարսկլովիանի ռեստորանից. Սակարտուլ է շտաբրնեպի շեմդեք, գեվան դել դղեմդեք Եսերով կատ հեստորն է բիտա սաստումրոյելի, ռոմլեպիս տես բազարձ է ուպերիրը։ Հումսեմի ստամբա, գոլիտա, արի, կվելա չեմի կաղսը։ Դա որկասանդ է թանամշովնելի գիտև ամստան էր։
გამარჯობა. აი. შეგვეთა რა? რაო, შეგვეთა. ახლა უკვე ამჟამად დაახლოებით 1 წელი არის რაც მუშაობ სილქ ჰოსპიტალიტიში. ხოდა მარი მუცა. რომელიც მოიცავს ყველა რედისონს მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე რესპუბლიკას თვითში. აი სულ მოძრაობაში ვარ, რეალურად წინდა უკან, სულ ჯერ ერთად კიდე მერე მეორე ადგილზე. ლო, შეგეძლოთ? კი. მთელი საქართველოს მასშტაბით არის ჩვენი ახლანდელი სასტუმრები გადანაწილებული და მე მთელი საქართველოს მასშტაბით ვარ გადანაწილებული ამ სასტუმრებთან ერთად. ისტას მირჩევს ვინმე. ჭარხთი სალათი მინდა ერთი რვაფეხა და ერთი ტორტელი და დაიწყეს. უღამი ისა რეალურად ის უნდა გიყვარდეს რასაც აკეთებ. მე ძალიან მიყვარს რასაც ვაკეთებ. აი ძალიან. თავისუფალ დროსაც გივცდილობ რომ ტონუსში ვიყო და ძალიან ისე აქტიურად ვიყო. და თავს არ მიცე მოდუნების საშუალება. ესე რომელი შეფი ურტყავს ერთი? ხო? თავისუფალი ვარ. ხო ხედა? მაგრამ ქუთაისულ ლაპარაკს მაინც ვერ მოვრჩე. 9 წელი წარმოიდგინე რამდენი ხანია წასული. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მიხარია რომ აქ ვარ და ვერთვები სამზარეულოს ომებში. ჩვენც გვიხარია და მე შევეცდები რომ მეც საუკეთესო კუთხით გაჩვენოთ ჩემი თავი. გრიტებია. თათო მომწონს. და რაც თავარია, წარმატებებს გისურვებთ. ანუ მაშასე სამზარეულოს ომების ახალ სეზონს გახსნილად ვაცხადებ. Привет. გამარჯობა. გამარჯობა. ენი? გაგვეცანით მეგობრებო. მომესმა? იესო. იესო? იესო. აჰა. სალამ. ბავშვობიდან დაგარქვეს იესო თუ როდაიმს გავსე უკვე წლები რომ მოგემატა მერე დაგარქვეს ეს სახელი? კი. რა გვარი ხარ იესო? კვაჭანტირაძე. შეგესო. თავის რა გვარი? ფსევდონიმად რა გვარი არ ხონო? არ ვიცი, ხა ესპანური გვარი რამე იესო გონსალესი. კარგად, კარგად. იესო გონსალესი. რა საქმეა მეგობრებო? ფოტოგრაფი ვარ და მედიტაციებს ვეწევი ბავშვობიდან, მედიტირებ. მართლა? мама ჩემი არის კრიშნაიდი და ბავშვობიდან მასწავლა მედიტაციები. ანუ კრიშნა და იესო შეხვდა ერთმანეთს, ხო? დაიცმობილდნენ. დაიცმობილდნენ, ხო. შენ რა საქმეანობ იესო არ გითქვავს? მე დურგალი ვარ. ანუ ბოლომდე მიყვები იესოს ცხოვრება. ხო, კომფორტულია, სიამოვნებს ხესთან ურთიერთობა. დურგლობამდე რა საკეთებ? iPhone Plus შეუმუშავდი პირველად. რას მოგვიმზადებთ მეგობრებო? ნორვეგიული ორაგულის ფილეს ბოსტნეულით და მარაკუია სოუსით. საინტერესოა. აჰა. შეგიძლიათ მიგზანდეთ? სიამოვნებით. დიჟონის მდოგვი. დიჟანი. ბოსტნეული. იეს! ნახეთ რა ლომიზი შეგიძლია? მართლა რა ლომიზი? აი, გავიკეთე. აი. მოგიძე რომ ერგება. სამზარეულოს ომებს. ჩასაშენებელი ტექნიკით უზრუნველყოფს. გაფრინდა. გაქვთ 30 წუთი, რომელიც უკვე ჩაირთო. სურათს ნახევარ საათში უნდა მოვასწროთ ეს ყველაფერი, ისე რომ არც დავიბნეთ, არც ვინერვიულოთ, გავაკეთოთ ყველაფერი მშვიდად. ენი, ამ ბეჭედს დაგიბრუნებ თუ გადახვალ, თუ არანაც რჩება ჩემთან. თუ გამოიყენებ, მაგრამ უნდა გადავიდე, სხვა გზა არა, დაჟე იმას ვუმიზნებ.
მაგ ტემპით მარტო სასწაულის იმედი უნდა გქონდეს. არა, არა, ვასწრებ, დაჟე დრო გრჩება. კი, კი, ჯერა. ბროკოლი სად იღებს მონაწილეობას ამ კერცში? აა, ბოსტნეულში, ფრეში. ფრეში? ანუ ფრეში არა, ანუ ერთად ვურავთ ბოსტნეულს და აი. მერე ყველა ბოსტნეულს ერთად წალავთ? აა, ძალიან კარგი გამოდის ესე. მოკვდება ყაბახი ხალხო, თქვენთვის გეუბნები. შევეცდებით არ მოკლათ, შევეცდებით. თუ არანაი ესო გააცოცხლებს, მერე თუ მოკვდება. გავიგონე ყველაფერი. იესო ხელზე რა გაწერია? მარილი. მარილი? ფიქრობ რა ჩვენ კერც წესით მარილი არ უნდა დააკლდეს, იმიტომ რომ იესომ დაჟე ხელზე დაიწერა. ანუ მარილი, ანუ ხო ხდებით რა სიგიჟეა? თითქმის არეზროს არ ვიყენებ და ყოველთვის მოვიწყდება. მარილი უხენი? არა ჯერ. სუნი კარგი წამოვიდა. ამისხიზეთი. თევზი, თევზი. თევზ დაანებეთ თავი. ჩასხი, კარგად ჩასხი. გამოვიდა ესეც. თევზი. მან გაშოვდა. მიდი გააკეთე შენ გააგრძელა. მეტი წუთია დარჩენილი და არ გაგიცივდება მერე ეგ თევზი? შეიძლება ცოტა შეთფეს. შეთფეს. შენ თვარი ვჯამოთ. სამაგერად აი დარწმუნებული ვარ, უფრო სწორედ ეგრე ფიქრობ, რომ ვერ გაჩერდებით. აი ჯერ სოუსი გაგეკეთებინათ, ბოსტნეული დაგესრულებინათ და მერე უკვე ბოლოში დააგეწყოთ ეგ თევზი შეთფეს. ეგრე ვაკეთებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში აა, ეხა რამ შეგიშალათ ეგ? რა ვიცი. ეს რაში გავხსნა? ის მინდა რა ორი წუთი თავსაფარი მინდა. იესო სასწაული დაგჭირდება თუ კიტელი აიღოთ ე? ეგეთი განცდა. აა, კეთებ სასწაულს, რატო უნდა გავაკეთო სასწაულს? სხვა გზა არ არის. ის მჭირდება თავსაფარი მჭირდება. მანამდე თავსაფარს რომელიც წინდებს? ესა ვიღო ეს თავსაფარი, ეს დაეფარება ჩვეულებრივად. კი, დიდია იგი, მაგრამ უკან ამ ხარ ეს უფრო დიდი ტაფაა ვიდრე ეს. ხო და უკან ხო არის დიდები მე. ესე დავაფარო, რას ვაფარებო? ვერაფერს ვერ ვაკეთებ, თავსაფარი არ მაქვს რომ დავაფარო. ანუ გამიფუჭდება საჭმელი და ცოტა მაგ დრო და აი, რა გაგიფუჭდება ხათა იმას თავსაფარს აბრალებს ახლა. გამიფუჭდება საჭმელი. გადავიტანოთ ბოსტნეული, ძალიან ბევრს უშვებით. ფიქრობ. არ უშვებით ბევრს. აგერ არ არის დიდი თავსაფა. მე არ არისო რატო? ხედავ, სასწაულმოქმედი ყო, მაგრამ ვეძებე მე და ვერ ვიპოვე ეს. არა, ეხა ჩაგიხარშება. არა, არ ჩავხარშო. აი, არ ჩახარშო. ესე საკმარისი ეს გადავა. ვიცი, ორი წუთი, ჩაიხარშო. ყაბაყი ჩაიხარშება და ჩაიშლება. სა. მოდი გადავიწნოთ. ნორმალური ხარ ეს რატო ჩადე ამდენი მარტო? დროზე მეგობრებო. მალე დაჩქარე. აჩქარებული ეს, ნახა, აი აგერა. ნახა. გაცოცხლდა როგორც იქნა. რატომაც არა. ხახვი მინდა დაჭრილი მწვანე სასწრაფოდ. კი, სასწრაფოდ მჭირდება. რა ხახვი მეფი, სად რაში მჭირდება რა ხახვი? მალე. დაგიწერი, სად გინდა? აბა მითხარი, საისწრაფოდ. აი, მოაყარე ვიზუალი. რა, მეგობრებო. ხახვი სადა? აი, აქ არის. ხო, ძალიან ბევრი არ უკვე რა, ძალიან რაღაცნაირი გემოექნება. იესო და ენი. Намасте. Намасте. ენი და იესო. შემწვარი ორაგულის სტეიკი ბოსტნეულით და მარაკუიას სოუსით. ო. ჩურიკები. აუ.
ფოთვები მეწება. და ვერ ხვდები რა ვქნა. აი, ყველაზე საინტერესო. Yes. Yeah, რა კარგია ბევრს რა ხო. ზუსტად. Exactly. არომადი წამოვიდა. ვუყურებ და იმდენს ჭამენ, რომ დაიწყეს ჭამა, ჭამენ, არ გაჩერებულან და ვგრძნობ, რომ ეს არის ძალიან კარგი ნიშანი. აი, კიდე ვაგრძელებ ახლა გასინჯვას, რომ ბოლომდე გავიგო, აი შინარსი რა იყო ამ ყველაფრის რა, იმიტომ რომ ისეთი კომბინაციები არის, რომ ერთად რო ფიქრობ, რომ გასინჯავ წესით უნდა მოუხდეს, მაგრამ ქლიანობაში მაინც რაღაცნაირად ვერ გავიგე ისეთი კერძი. უცხო გემოებია და ერთმანეთში შედი. ცალკევებული, იმიტომ რომ რაღაცებს მოთუშული ეს ბოსტნეული ცალკე არის აბსოლუტურად. მე ეგრევე ვაბრალებ იესოს ბოსტნეულს. მომენტალურად. ესენი კარგია, ხო იცი მისა გადაბრალება კარგი ვიცი. ხო, მაგრამ ტრიანობაში ხო შედგა და გემრიელია. კი, მაგრამ არა რა, რა. უცნაურად გამო. ნაწაიღო კარგად. აი, ვაგზელი. ვაგზელიო და ვაგზელი. ეს აღარ წაღებული, წაიღო? თქვენ რას ფიქრობთ? ველოდით რომ რაღაც საოცრებას მოახდენ და ესო ვერ მოახდინა. ყვილად ვარგეძერა ხელზე მარილ შეკაია. რაღაცისთვის დაგეყარა. მაინც დამავიწყდა. მაგრამ ეხლა რო ვთქვათ, რომ კატასტროფა არ არის. საკაიფოა. კი ბატონო, თევზი უნდა შეფთახვდეთ შეფებო, რო არის იდეალურად მომზადებული. ура. კარგით, გადავიდეთ ხმის მისემაზე, ჩართეთ მაღალი ღმერთები ესო. ილოცეთ რომ ეს ბეჭედი ჩემთან არ დარჩეს. დავით. მაინც გონია რომ უნდა თქვა არა. არა უშავს. ოო. ირაკლიზე უნდა გავაძლიერო ლოცვა. წაფოჩოს ღმერთო კი, ღმერთო კი და ესეთი რამე არ მიგყვარს. ჯანდაბას კაკი ჩემგან. მართლა ჯანდაბას ოღონ ორივეს. ბატონო მიშა, თქვენ გადაწყვეტეთ კეთავ. აი, იმანას იმას გადააბრალა. არა და როგორ ხდება ეს ბეჭედი ჩემ თვალის წინ? იცი რამდენი კარგი ბეჭედი მაქვს? შენ გონია რომ მართლა ბეჭედებზე ვიკერები? ხუმრობ აგი. ჩემთან კავშირზია კრიშნა. და მეუბნება რომ ვთქვა და შეტევა. კი. იე! ხო კარგად ხარ, ვამი? მადლობა. ერამაკ, ნახერამაკ. აი, ჩემია. აა. მე ძალიან გოსიტა. ანებიულო. გამარჯობათ, გაგვეცანით. მე ვარ ნინო ჩერქეზიშვილი, იგივე ჩერი. თქვენი მეწყვილე? მე აბი მაელ, შემი პროფესია ხელოსანი პლასმაშიკი. პლასმაშიკი? საიდან? კუბა. კი, ბიენ. ჰაბლას ეს, ბუენო, ჰაბლო ესპანიოლ. ჰაბლა, სი, ჰაბლა. ლატინო. Realmente de mí. Estamos un tka. Eva mucho tiempo. Georgiano? Hablas? Hablo un poco georgiano. Цқვილი ხარ, ხო, როგორ ხდება? ჩვენ ვართ цқვილი, დიახ. გამარჯობა. შემი კალაკი კუბაში. უსი? ალობა. ადრე მუშაო რესტორანი, მე პროფესია სიგარა. სიგარა გაკეთე, მაგრამ მოვიდა პანდემია, ეს რესტორანი დაკეტილია, ეხლა სულასან სახუჩი, ეხლა პროფილაქტიკა. ჩემი მეორე პროფესია რა, ეს პლაზმა სიჟრაკას გაკეთე რა. ალავი, გამარჯობა, როგორ ახ? კარგა. სულ აიწიანელნო ახს. 5, 6. ვარ ფიტნეს პერსონალური მწვრთნელი.
პანდემიის დროს შექმნენი ყველაზე დიდი მარათონი და დღესდღეობით ყველაზე მეტ ადამიანს აუარჩევ დისტანციურად. გამარჯობა ბიჭებო! ეხლა სოლი მაქ. ერთი პატარა ბავში, მატეო, პატარა ბავში, ჩემი პატარა ბავში. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ძირითადად მე ვამზადებ ჯანსაღ საკვებს, თუმცა ძალიან გემრიელს. რაც შეეხება ჩემს მეუღლეს, ის უფრო რაღაც მსუყე, სურნელოვან საკვებს ამზადებს ძალიან ბევრი სუნელებით და ძალიან ძალიან გემრიელი გამოდის. ამიტომ გადავწყვიტეთ სამზარეულოს ომებში ერთად მოხვა. კარგად გამოიყურებით ერთად ძალიან ორივე ჩვენი კომპლიმენტები. მადლობა. რა უნდა მოამზადოთ დღეს? ჩვენ რას მოგვიგზავნით? ორი ხარც იქნება ბრინჯი და სხვათა შორის ძალიან მოვწდი ბანანს აყოლებენ ყველა. ბანანა. მეთქი? ნიგოს და უცხოსუნელს ხო ყველაფერში? კი, აი ჩვენ როგორც კეთებ და პამიდორია ჩვენი სალათი, გარნირისავი და სამატებელი კერძზე ყველაფერზე დევს ბანანი. სად ნახე აქ ბანანი მაჩო? No, no, es aquí plátano fruta. Si hay, no, yo no lo he visto. Lo único que veo es... Por eso te digo que plátano macho normalmente es... Aquí tienen... Pero es muy blando, ¿no? Plátano fruta, ¿no? Sí, pero lo vamos a hacer no más natural. Y aquí están acostumbrados a así amarillo. Y nosotros no lo vamos. Pero bueno, lo que tenemos. Producto con eso lo hay que desarrollar. De Canarias. Ecuador, creo. Está bien. ამის ესპანური საუბრები უკვე აი. გვითარგმნე მაინც დავით, გვითარგმნე ხოლმე რა. პლატანო მაჩო არის, როგორც მამალი მაჩო. მაჩო, ხო, ნუ ეს ალებში რო თქვა რა. ბანანი რა. მამალი ბანანი. მამალი ბანანი, რომელიც წვანი არის, მაგარია, არ არის, როგორც ფაფასავით არ ხდება. და ამას გამოიყენებენ ხშირად ყუბელები. კი. და დედალი თუ მინდა, მაშინ რა ხდება? აი ეს მე ვერ გავარკვია ხო რომელია დედალი, ერთადერთი ვიცი რომ უნდა გაშავდეს ცოტა ქერქი და ერთი სული მაქვს ჭამო მამალი ბანანის კერძი. აბა, მაშინ მამალი ბანანის კერძი თუ უნდა ვჭამოთ, ამისთვის მაშინ ინგრედიენტებიც უნდა მოიმარაგოთ. დიახ. ვამოს. ვენგა. ჩამოს. არა, რა გასწევს მან? ლიმონი რამდენი გინდა? 3? 3. ეხა შენ რო ჩახვიდე და რო ცხოვრობ ნებისმიერ სხვა კუბაში რო ჩახვიდე და ქართულად ვიღაცამ დაგელაპარაკოს. ხო გესია მონე? ძალიან. El tiempo comienza. Casita. აბა. დესეამოს ბუენა სუერტე. გოს, შენ ხოცი დააკეთე, მე ბოსელს. ოპა, ოპა, ოპა. და ეტამანი. მე გაკეთე ეს ხორსი. ხორსი. ეს ხორსი, შეო მეტი არაფერი, მე ხორსი მათო გაკეთე. თქვენ ერთმანეთში ქართულად ლაპარაკობთ თუ ინგლისურადაც? კომუნიკაცია როგორ ხდება? ინგლისური და თუ რაიმე სერიოზული ვარ განსახილველი, Google Translate-ს ვიყენებ ხოლმე. ისე ძირითადად ქართულად. იმიტომ რომ მე ესპანური არ ვიცი, ავი ინგლისური არ ვიცი. ხანდახან გვიჭირს, მაგრამ უკვე რაღაცა საკვანძო სიტყვები ვისწავლე. კი, ახლა 4 წლის განმავლობაში ახლა ბავში როდესაც გაჩნდა უკვე ძალიან გასდამისაჭიროება, რომ ხანდახან ხო რაღაცა უნდა მოგაწოდო, სასწრაფოდ გჭირდება, რომ ეყოდი დავშოთ, ან მომეწოდე მატყუა რა რაღაცა, მოგონა რაღაც სხვა რაღაცა და ამიტომ როგორაც ჩვენებდი მატყუა რა. აი, ავი, ავი, ამ და მომეწოდე. წარმოვიდგი. ხო, ცოტა ტემპი. აი, ხორცი დაადგი. ეხლა მეკოსით. როგორი ტიპის კერძი იქნება? ჩაშუშულის ვარიანტი. ჩაშუშულის სტილი არის უფრო. ძალიან დიდი ხანი მომუნდი ხოლმე. ეს რომელია? ხო? რომელია? მე მგონი ძალიან სახლური უბრალო კერძი იქნება. ხო, მე ზეგრო. ხელით რომ უნდა ჭამო. ტუკავ თითებს და ტუკა. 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 როგორ გეყოფა? ხო. არა. არა.
მოასწრებით ეს შანს ან დრო გეყოფა. ნახევარ დროზე მეტი გასულია. ვაიმე, მე მიჩნდა, მე მგონი ძალიან გვიან და ხორცი. არა, ეს ხორციები ბევრი არ უნდა რა. მოიტანოთ თეფშები, ხო? მე მოდი თეფში. ხო, ჭამო, ხო შეიძლება ნერვიულობის მა. სამი თეფი გოდი. ვაიმე, მე მგონი რომ ძალიან უნდა მოვასწროთ. მაგრამ შეიძლება ვერ მოვა. კაი ხო? ეს ძალიან სქელია ყოველთვის. ეგ ბანანი ეს უმათ უნდა და უმათ უნდა მიაყოლოთ, კი. მამალ ბანანს როდის გაგიკეთებ? როდის გაგიკეთებ? ხო აკეთებ. უმათ მოთ. დედალი. დედალი უმა. ქვემოთ ამბობდი რომ მამალ ბანანს ამზადებდი. ხო, მაგრამ ვერ ვიშოვნეთო და მაშინ დედალი მოვიდანო. მე მამალი მინდოდა. იგივე ორი წუთი ხორცი გასინჯეს. ხორცი მარგარინი. ხო, შეიძლება დავიწყო. ხო? მოდი. მამა, დამჭირე. 30 წამი, მეგობრებო. 30 წამი, ოპა. მერე. ოღონდ ეს აუცილებლად უნდა გასინჯოთ ბანანთან ერთად. მოკვა უნდა აიღოთ ბანანთან ერთად. ლამაზად გაწმინდა ეს ლამაზად. 9 9 8 7 6 5 4 3 2 1 Manos arriba, chicos. 3 2 1 Hola, más y sigo que te da. გამოვიდა. ჩემი ბრინჯი კარგია. აი, ჩემი ხორცი მაგარია. ოკეი. ტრეით. გასეას. ნინო და ავი, ღორის ჩაშუშული კუბურად, ბანანით და კუმინით. გარნირად მორთმეული ბრინჯის ტაფუთი. ერთად უნდა გავსინჯოთ, რომ? ხო, ხო. ბანანთან ერთად. ხო, ბანანი ერთად. მოგიბოდო. ცოტა ბრინჯი, ზუსტად. აბაბა. რამდენადაც ჩვენთვის შეიძლება აქ ცოტა ისე ჟღერდეს, რომ ბანანი, ბრინჯი, რაცა ღორის. ო, ეს სხვა, ეს სხვა. ესეთი კონტრასტი და ესეთი კომბინაციები ყოველთვის ფუნქციონა რა, ანუ მუშაობს ესე და ხორციც სხვათა შორის ძალიან ისე არის რა. მოხარშული, მაგრამ ზომიერად ჩაშუშული. ხოსი ვისი? ლიანობაში რა ვიცი, მე კერძით უფრო ნაკლებს მოველოდი სიმართლე გითხრა. საბოლოო ჯამში თვითონას სიმჟავეს, ბანანის სიტკბო, თვითონ ეს ხორცი ძალიან რბილი არის, ძალიან წვნიანი არის და წვანი ხახმა ცოტა გამიფრეშა ეს გემოები და არომატები პირში. ნეებს შვება ჩემი წვანი ხახვი ხედა? კაი. შენ რა გინდოდა? ქვენი კულტურა ჩემი რეცეპტორებისთვის ძალიან მისაღები აღმოჩნდა, მომეწონა. Mucha mucha gracias, mucha gracias. ეს პროექტი იმისთვის მომწონს ზუსტად რომ აი სხვადასხვა კულტურის კერძებს ვეზიარებით და ყველაზე მთავარი რაც არის რომ ვიხილეთ მარტივი კერძი, გემრიელი და მაყურებელს მოუწოდებთ რომ ეს კერძი აუცილებლად სახში გააკეთონ. დიდი მადლობა შეფ. Gracias. ჩემგან კი. ირაკლი? კი, ჩემგანაც რა თქმა უნდა კი. რა თქმა უნდა კი. მადლობა. თქვენ გაქვთ 3 კი. და 2 პინი. და 2 პინი. წაიღეთ თქვენი პინები. Felicidades, chicos. დიდი მადლობა. ილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. ილოცავთ. დაიმსახურეთ. მადლობა. მიდი. უპა. რა საყვარლები არიან რა?
ომების დღე მქონდა ყველაფერი მზად იყო და ცაზე ანათებ დამზე ჩულო მოდის ჩულო მოდის ჩვენ არ ვახსენებთ ჩულო ო ო ო ჩვენ არ ვახსენებთ ჩულო რა гранდიოზული შემოსვლა იყო. აბარა. მივესალმებით შეფ ჩულოს. შეფ ავსაჯანას და ირაკლი ახალი პატივცემული შეფი. გურამის ხსონა იყოს. გაგვეცანით, გაგვეცანით ბიჭებო. იყო დეკემბრის 8 გამთენიისას და დავიბადე წერომის ტრასაზე ყვითელ ავტობუსში უკანა სავარძელზე. მე დავიბადე 22 ნოემბერს 1990 წელს, როცა საბჭოთა კავშირი გტოვებდა და მორიელი გადადიოდა შვილდოსანში. აღარც კი მახსოვს 32 წლის. მეძინობა. თეჯო, როცა ცეკვავ, ძირითადად ცეკვავენ ჩემი თეძოები და თეძო, თეძო, ამოძრავე, თეჯო, თეძო და ესე თეჯო. მინდა რომ კარგი ადამიანი ვიყო, მაგრამ უკეთესი გამომდის, ანუ უფრო კარგი ვარ, ვიდრე მგონია და მინდა. აი, ძალიან სათნო, ძალიან თბილი, ძალიან საყვარელი. ზინომ ყველაფერი ცადა. და ამჟამად არის რესტორნის მენეჯერი. ეჯო მუშაობს ბორჯომის მუნიციპალიტეტის დაბა ბაკურიანის ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლის სპეციალისტად. გამგებლის წარმომადგენელი თეჯო. გამგებლის მოადგილე. აუ ცოტა მხიარული იყავ რა. ვა, არა, არ შეიძლება თანამდებობა მაქვს ისეთი, რომ ყველაფერს ვერ ვიტყვი. სამომავლოდ გამგებლობა მინდა. კანიაკი გინდა. ო, თეჯო, აი ხანდახან გონია რომ ჩემი ძიძაა. აი მიმაგ ზინოსთვის ჩემი მოჩუხჩუხებული სუპი. თეჯოს სუპები. აუ ეხა დაიწყებს. თავარია სუპი გადარჩა. დალეცელი რა. სამაგიეროდ სუპი გადარჩა. რა სპირდებით სამზარეულოს მომებში ზინო მაყურებელს? ეროს ფრიალს ჩვენებურად. და თეჯო ამავდროულად ჩაგიტარებს თვერქის გაკვეთილებს. ესპერო კვენტის არის. მინდოდა რომ ჩემთვის რამაზია. ეს საჩუქარია. რა ცუდია რომ დღეს პიჯაკი არ მაცვია, თორე ჩავიდები აქ. კი. ხო. ეროთი გაიტყიპებით, თუ რამე არასწორი გამო. ო. რა უნდა ეხარ? ახალი ირაკლი როგორ მოხატულია. ჩემ დატოებს ახლა რა მე? ჩვენი კერძი სისინც ინგრედიენტები ხო და ერთერა. კერძი ინფერია ზე. რა ბატონო? არა, ძალიან ლამაზი ტატუები გაქვთ თქო. ხა. არც პერუ, არც ტატუები მე რა უკნამა.
შენ აი ეს ამოიძენ აი პადრე. ჭაღარას ვცემთ პატრონს. თეჯო მე მგონია გარ უნდა გეთქო. კერძი ბიჭებო, კერძი გექნებათ რამე საინტერესო ისეთი ორიგინალურები ხართ, რომ პირველი ღამე. ბატონო. პირველი ღამე. აი, ძალიან ვავცეთდები და ხატა გავთვარსალდი. კერძს რას აკეთებ ხერზე? პირველი ღამე. პირველი ღამეო. და პირველი ღამე რატო ქვია? აი, რო გასინჯა. გაგაგონებს ამ ყველაფერს. იქ სიტკბოც იქნება და სიცხარეც. იმ შეგრძნებებში დაგაბრუნდი. სადღაც მთაგორებშიც გაგისმით. კარგად რო არ მახსენდებოდეს პირველი ღამე? ო! ეს მაინც ივარგებს მაშინ. ხო. დათო ვერ გავაღი მე, რაღაცა მე მგონი ძალიან გოროზი ჩანს. უყოთ. ესე გოროზად ნუ გვიმზერ ჩულო. როგორ? გოროზად ნუ გვიმზერ. გადაცემა ხა უნდა თქვა ჩულო, ჩულო. გეტყვის თუ იქნება ჩულო იმ პირველ ღამეს რომ მოიცე ხა. სხვა გზა არა. ფერტერებს ვლაპარაკო. ჯერ უნდა მიბრძანდეთ მაგნიტი მაქსში, შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ინგრედიენტები. გაიაროთ აპინოქში და შეარჩიოთ თქვენთვის საჭირო ინვენტარი. მერე დაცხოთ პირველი ღამე. ხათა მიგვიდა ნოსტე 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 ორი ლაიმი დრამდამდამ თაფლი ზოგს წარე დახსოვს პირველი ღამე და ზინა ზინო სამზარეულო აღჭურვილია სამსუნგის ჩასაჩენებელი ტექნიკით და თქვენი 30 წუთი ჩაი ციცილი, ჭვიშტარი და მაყლის წვენი. სად იყო ლეიდი გაგა? სად იყო ლეიდი გაგა? მე რო ეს კერძი მოვიგონი. პერო დამრჩა და რამე ხوار შემეშალა. აი მე არადა მთელი გული თვაჩუქე. მე ვიწყებ ქათმის გასუფთავებას, მომზადებას, დარულეტებას, დამარინადებას. მე მოვათავსებ ქვაბში და მე შევწყვეტ. ხო, უნდა შევეცადო, რომ ამოხსნა, რატო ქვია პირველი ღამე, რასთან ასოცირებული პროდუქტებია პირველ ღამესთან? ჩო ქათამ. ქიშტარი. ქათამთან რატო არის პირველი? აყვალი. აი, სად ქათამი და სად პირველი? ერთო კიდე გადაახვიე, კიდე გადაახვიეს მეორეს. წყალი შე. არ დაგეშლება მას. არქნა, თეჯო მაგე. მე მეტი უნდა გექნა კიდე. იმ არ გაყვანძა, გაყვანძა სოსისები. დედა. მაგ ქათმით მე მგონი პირველი ღამე ჩაგივარდათ უკვე. უნდა გაყვანძოთ გვერდები. გერდები როგორ გაკვანძება? ქათმის ფორმს ვიპურებ და კარკი არის გაბერილი. და სავარაუდოდ წყალი შევა მალე. და ეგ რამეა მოსაფიქრებელი. ეჯო არ არის გაკვანძული გვერდები. აბა მოვიღო და გავკვანძო. ამოიღე. არ გაუკვანძია სინამდვილეში რა. ყოველ შემთხვევაში აქედან არ დამინახია. ოი. ჯერ ხეცდება იყოს უფრო მობილიზებული. რომ ესეთი შეცდომა აღარ დაუშვას. გაგეფლაშა ქათამი? აჰა. აი პერო რო არაიტანი მაგის ბრალია. არ ვიცი როგორ გაუძლებ ამ ყველაფერს. თეჯო. თეჯო გაროც. გასა
ეგარი. ვისმინოს ღვინოზე არ ვიტყოდი უარ, ტრიში ნახევრად კბილები მიყვარს ძირითადად. მაშინ ღვინო ჩავიტან და პეროს ამოვიტან. ეროს ხათვი. ფიტ ნიშა, ნისხავს ღვინო. უკვე პატივში. უკვე ჩულო. აგიმეთ წარმატებები მეტეთ წაუღე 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 დაალევი ამასაც მეტო შეფებს გამომარჯოს ბოლომდე გლი თქვენ გაგიმარჯოთ შეფება ერო წავიღე აღარინებიულო მადლობა შეფ ამოვიტანე ელნელა ხდით ფარიას 10 წუთია დარჩენილი. აი მე. დიდი ზინო. დიდი ზინო. ემში ვარ, დიდი ზინო. ზინო არ დანებე. ახლა არ არის დანებების დრო. დაღერღილი ციცაკა, თეჯო, დაღერღილი ციცაკა. ჯონფი, სადღაც ღვინოსთან, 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 ღვინის ჭიქასთან, ღვინოსთან. გამწარე პირველი ღამე, ზინი. ხდიახ, ხდიახ. კბილი არ უნდა იყოს. თავიდან. თავიდან კბილი, შემდეგ. თათავს წავ თუ არა? კი. პირველი რამე სასწაულია. როდის ვა? დადე, დადე. შო, ქათამს. გადავა პიწკინებ და მორჩა. ეხლა დამჭა соуსი გასაკეთებელი და ფაქტობრივად ფინიში. აი ერთი რა. ეს შეფები ხო არაფერში არ დაგვეხმარებიან. ამოიღე ეგენი ზინი, ამოიღე. არ არის ეს მესამე კარგად. აი ის ნაწილი ჩადე რაც მზად არა. 18 წამი დაგჭარ და რა უნაკრავს, დავის მე მგონი უნდა დადოთ უკვე თებსა, ხო? ამოიღე, ამოიღე. მიდი ზინი, აღარ არის მაგდენი დრო. ზინო. ზინი თუ ზინი. ზინაიდა. ზინა. 18 წამი. 5, 4, 3, 2, 1. ხელები იცით სადაც უნდა წაიღოთ. ზემოთ. ხო კარგად თქვი. ზემოთ, ფიგულის ხა ყოველ შემთხვევაში. ჰეჯო ზინი წარმოადგენთ თქვენი კერძები. ზინი არა, ზინაჩკა. ზინო. ზინო და თეჯო. ციცილად კბილცხარეს соуში. პიტნის ჭვიშტართან ერთად. ნეტა საიდან უნდა დაუნახონ წუნი? აინტერესებს. აი მესახებს დააკომდი ახლა. ისა მიშელი ჯერა. გემრიელად კი შეეგცები. ყველა მერტხმად ჩულო, ჩულო. არ არის ჩულაო. ოჰ, კარგი ეს ზღაპრები მოყოლა 1001 ღამე, რავი, პირველი ღამე, რაღაცა, მაგრამ რასთან გვაქვს საქმე? თლიანობაში კერძი თვითონ ლაპარაკობს. და რა თქვა? წერანაც ხო აღნიშნა, ცუდი მოგონებები აქვს პირველ ღამესთან. არა, ეგ არ უთქვია. არა, არ უთქვია. დააცადე. ბოდავს. ძალიან ბევრი ნიორი აქვს, ძალიან ბევრი სიმწარე აქვს. ჩვენ დაფრად გქონდა. ამ შემთხვევაში არის ყველაფერი, აი, რა ვიცი რა, აი, დემასე მეტის მეტი და ანუ კარგად არის ნამუშევარი. ძალიან ცუდი ღამე გამოვიდა რა. ოო. მაინც ახსენე გავახსენეთ ალბათ. ეს ნიორი და პლანე ხახვი მოკლა ყველაფერი საერთოდ, აი, მართლა. დავკვირდით. როგორც შეპირდა ზინი? ზინო. რო დამუშავდეს ეს კერძი? იქნებოდა კარგი. მაინც ძალიან სკეპტიკურად არ ვარ განწყობილი ამ კერძის მიმართ.
პერო ტყილა არ მიყიდა. ხორცი ჩემთან იყო გადასარევი, რა ვიცი. შენ ყველაზე კარგი შეხვდა. ხოდამე პირდაპირ გეტყვით, რომ გადამყავს ჩემი ხმა, კია თქვენთვის. მე ვიტყვი არას. როგორ მეწყენა? გადამწყვეტი სიტყვა არის იმახანზე, ტატუებიანზე. ტატუები კი მომეწანა, მაგრამ პასუხი? რა იქნება პასუხი? ეს ვიტყვი არას, ანუ. Okay. ნახვამდე ის. მადლობა. La donna immobile, mal più mal vento, muta d'accento e di pensiero. Sempre una amabile, le ciadro riso. Fai mi accelerare basso tutto singhere. Ochoi ci ruo shades leva. Ochoi ci es mam shuide bzda ra u pro ta ta mama tku zlov traurs. Avaro te kos mongo. გამარჯობა. გამარჯობა. გემღერათ კიდე ცოტა. დაგეჭარებო. მომღერალი ხარ? სწავლობ ოპერის განხრივ და ვარ შეფ-კონდიტერი. გაგვეცანი? მე ვარ ელენე. მე ვარ მიშა. და ჩვენ ვართ ბავშვობის საუკეთესო მეგობრები. ელენე, შენ რა საქმიანო? მე სამედიცინო უნივერსიტეტში ვსწავლობ, მედიცინის ფაკულტეტზე, ასევე დამთავრებული მაქვს კონდიტერის კურსები. და რას მოამზადებ? ჩვენ მოვამზადეთ ცხარე შოკოლადის მუს, კრემბლის მიწაზე, გოზინაყით და რა თქმა უნდა კაცვის და კომშის კონფი. Ну, შოკოლადი და კაცვი ძალიან უხდება. კი ბატონო. გავაკეთებ სწრაფ მუს, ფრანგულ ტექნიკაზე. სიმყარე რომ მივიღო, ჟელატინს დავუმატებ. ამ ყველაფერს მოასწრებ ნახევარ საათში. რა თქმა უნდა. Ну, მომწონ ხართ. კიდე იქნება ორი სანელებელი. რომელსაც თქვენ გამოიცნობთ. სურპრიზი იქნება ცოტაში. მეგობრებო, თქვენ იმისთვის რომ მოამზადოთ თქვენი დესერტი, უნდა მიბრძანდეთ მაგნიტი მაქსში, არ დაგავიწყდეთ აპინოქსში მისვლა, იმიტომ რომ მოიმარაგო თქვენთვის სასურველი ტექნიკა. წავიდეთ სეგილენე, ხომ დავიღოთ კომში შენ წადი და მე წავალ აპინოქსში. მინდა. მოგიტანო? კი. მზად ხარ? დიახ. დიახ, შეფ. თქვენი დრო ჩაირთო. ლამორ. დიდებული. მიშა, როგორ მიდის საქმეები? არა, ჩვეულებრივი ვარ. კარაკის სამასობაში გაგველღვა. კარგი არომატები წამოვიდა უკვე აქეთ. ორ ჩაიდანს შორის რო აკეთებ მაგას, რაღაც ძალიან საინტერესო. სადაც ნახე ადგილი, იქ ვაბრყელებ შენ. ოუ, როგორ შეცრიალდა. სხარტია. მუსს ვიწყებ. ერე რა ხენი აბა? всё, ის უკვე შეაგდე, მალე, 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 მალე. კაცუი ახლა კაცუელე. ეხლა ამათ რამე რო კითხო აზრი არა აქვს. ისე ტექსტში არიან. ეხლა გააცხელე. შოკოლადი დაუმატე. ოხ შენი ვეხსნი. ხო ყველაფერი კარგად არის. ვეხსნი. მოდი შეფ დავითი და რა ვიფიქრობ ახლა დაინახავს რას ვამატებ. აა დაგინახე უკვე რაც გამურია. წითელი ჩატა. ნუ ხურებთ. ნუ ეგ ახლა დარიჩინე. დავით რა ჩაყარა. დავინახე არ გეტყვი. აი გადავიდა იმ გენის ხარეს რა. და მაინც დაინახა რა დავამატე იმ მუსში. იმ საიდუმლო ინგრედიენტს კი არ გეტყვით, მაგრამ ცოტა ისეთი ინგრედიენტია სიმართლე გითხრათ. მაგის არ გამოცნობა
დაგვენახა მაინც ჯინჯერი? არა. ფხვნილი იყო ეს რაღაც, ეს ყავისფერი? ეს ფხვნილი. ხო, ეს ფხვნილი იქნება. დარიჩინე? იმგონივა თამათ. და ეხლა დავადარიჩინებ რო ჩავალყდემოთ მაგათ. ჩვენც რომ დაგვექნა, უნდა დაგვეყენებინა საზომი და გავიგებით ბოლოში რამდენი კილომეტრი გაიგებს. ელენე, მარმიტი მოიტანე ამასობაში. მარმიტი, მარმიტი მომიტანე. დაფა, დაფა. კიდე გააგზავნა. მიდი, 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 მიდი. ჩვენ პაპუზე მე მიცინი ხართ. ხო? ვсё, ელენე, კრემლი გამოიტანე. აბა, მიუპაკუნდეთ. ის კაკუნობს, მიშაც ცურავს. მიშო, ხო ესებ შევიავარჩიეთ? ნახე. აი მე რა საოცრება, ხო ექთებშიდან კარგია. Una furtiva lagrima negli occhi suoi spuntò. Che più cercanto io vo, mamma, si mamma lo vedo, io vedo. Bravo! წარმოადგენ თქვენ დესოთ. გაგვაქვს შეფერთან დესერტი და ხედავ რომ მუსი არის მყარი. მაგრამ აი 100%-ით რომ გემოები არის ისეთი რომ მოიწონებათ ჯურის. ელენე და მიშა. დესერტი ცხარე შოკოლადის მუსი. შოკოლადის კრამბლით, ქაცვის კონფიტ გოზინაყით და იზომალში ამოვლებული გოგრის თესლებით. დესერტი რა არის მუსი? რომელიც არ გამოგვივიდა. აი მუსი გამოგვივიდა, უბრალოდ ტექსტურა არ გამოგვივიდა. ყოველ ესე არ გამოგვივიდა. მუსი გამოვიდა. როგორ გამოვიდა? სად არის აქ მუს ხედავ? მუს დამყარება ხო სჭირდება და უბრალოდ ვერ მომწონდა და გაჭირდება შენ აქ მუს ხედავსად? კი. სად? ეგ არის მუსი. აკვა კრემი. მუსი არა. ფიქრობ მუსი ის არის როგორც უნდა იყოს, უბრალოდ სიმყარე აკლია. მუსი ნამდვილად არ არის, მაგრამ რაც არის მაგას ვიტყვი. ხო ვიცით რა მაგარია, უბრალოდ ხდება რაღაცები, პრობლემები ხანდახან. ეხა ამ დესერტს მიუტან ნებისმიერ ისეთ ობიექტზე აი მომხმარებლისთვის? მივიტანოთ უფრო დახვეწილს. მუსის სიმყარე არ გამოგვივიდა და მაგას ვაღიარებ. ეხა რატომ მეუნებოდი ახლა მუსი გამომივიდა? გემოიგულის ხო უბრალოდ და სტრუქტურა, ნუ ყველა ხო არის ხო? ერთი ეგ არის, ხო სტრუქტურა თავარი არის და გემოსავარი არის. ორი კომპონენტი არის, მუსი ერთი გემო, მეორე სტრუქტურა. ორიდან ერთი რო არ გამოგივიდა, ესე იგი არ გამოგივიდა. შენი რაც იყო აქ ყველაზე მთავარი ორი კომპონენტი, ერთი მუსია და მეორე კრემბელი. კრემბელი ძალიან კაი არ ვამბობთ არა, მაგრამ მუსი ეს შეფკონდიტერი როცა ხარ და ამბობ რომ ამ დესერტს ადამიანთან მივიტანო, არ გამოვაზმავე. ნუ დაგვამტრევი რეპლი მაგიდას თავზე. ან იმღერე, ან გაკეთება დახვეწე სხვანაირად. დახვეწილობაში გეთანხმებით, მაგრამ გემოურთვისებები არის ის, რაც შეეფერება ნამდვილ შეფკონდიტერს. გემოებს რაც შეეხება კაცვის და შოკოლადის კომბინაცია ძალიან გემრიელია. მე მგონი თქვენი შეცდომა და მეგობრებო მაინც იყო ის, რომ ესეთი ბევრ კომპონენტიანი დესერტი აირჩიეთ ნახევარ საათში. ჩვენ შევესაბამებით იმას, რაც ამარჩიეთ.
გემოებით სიმართლე ვთქვათ რომ რას თქვით რომ ეს სიცხარი არის და სიცხარემატი ინგრედიენტებიც მართლა ვერ მიგცენ აი ბუქენი თუ დაგავიცნობთ ბუქენი მე მგონი რაღაც სრულიად ესეთი დარღვევა გვაქვს რა თქვენ და რას თქვით არც ერთი არ გამოვიდა თუ არ ჩავთვლით რომ კრემბელი გამოვიდა მიშა აი ერთი მიზეზი მითხარით რატომ და მოგცეთ ეგ შანსი მე ვიტყოდი ორივე შრომის მოყარე ადამიანები ვართ და ის ლაფსუსები რაც გვქონდა მაქსიმალურად შევეცდებით რომ გავაქროთ და უფრო მეტი დაგანახოთ მე ვაღიარებ შეცდომას შეცდომის აღიარების გარეშე ვერც გამოასწორებ ვერაფერს და ვერ გააგრძელებ და მე მიგზნობს გული რომ უნდა მოგცეთ ეს შანსი იმიტომ რომ თქვენ აღიარეთ თქვენი შეცდომა ამიტომ გეუბნებით კის მადლობა. მე არ. თქვენი გადასაწყვეტია რაც გინდათ გააკეთეთ. ანუ გამოდის რომ გადაწყვეტილება ჩემზეა. კი ბატონ. რაო ახლა მას გაუშვა სახში? ეგე ჩენი გადასაწყვეტია. ხედა პოტენციალს ამათში. ალბათ არის ის მომენტი რომ ალბათ სკოლაში რომ რაღაცა კოჭლ სამიანს რომ დაგიწერენ და რაღაცა თან გიწლება თან გიხარია რომ ორიანი ხო ორიანი რო არ მიიღე და თან სამიანიც არ არის ისეთი და დაუწერ კოჭლ სამიანს კოჭლ სამიანი 2 და 3 ნახოთ კოჭლ სამიანი ანუ კი ჩემი თვიდან მადლობა დიდი და გამოვასწორებთ ყველა შენიშვნას პირობას ვდებთ აიღეთ ახლა ასპინები და პირდებით რომ შემდგომში იდეალურ კერძს დავდებთ. მადლობა დიდი ნახვამდის. კარგად. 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 მაინც ხო ვიყეთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. წინწად, წინწად, დაჩი. წინ არა, არა, იქ. მანდატით. ა, მანდატით. ცოტა აგელებულები. გაგვეცანით? დაჩი დანელია. ნათია ბალოიანი. ვინ ხართ ერთმანეთისთვის? შეყვარებულები. შეყვარებულები. კი, ძალიან. აქ რა მოგიყვანათ? უფრო მაინტერესებს მაქვს თუ არა ეგ ესე რომ ვთქვა, პეცი ამ სამზარეულოს თემაში. აი, რას მოგვიმზადებ დღეს? ტოსტს მოვამზადებთ. ტოსტი? ტოსტი. ტოსტი. ტოსტი, ტოსტი, ტოსტი. გური. კი, გური. ტოსტს მოამზადებთ მრავალფეროვანი ინგრედიენტებით, სარდელით, ბეკონით, კვერცხით, პარმეზანის ყველით, ცოკოთი და თავის გაფორმებით. ყველაფერი გენიალური მარტივია. ხო და მარტივიც არ არის, შენ წარმოიდგინე, ხა ეს მაგას რო იძახ მარტივი არ არის მარტივი. მარტივი არ არის, ხო? მარტივი არ არის. არ არის მარტივი. არ არის მარტივი. არ არის მარტივი. ანუ დროში ჩაეტევით, ეხლა კარგათა გაგათვლილი ეგ. არა, ნაყურები რა ხო ჩვენი შე. კარგათ მოესწრება, ხო არ მოგიტანოთ ის ტოსტერი? არა. არ არის საჭირო. ტოსტერი არის. დაფასე. დაფას. ხო. მაინტერესებს როგორი ტოსტი გამოვა რა. ეს რაღაც სამეფო ტოსტია. ხო, აი ეს სახელიც დავარქვით. აბა. გამოუშვით. ღარიბული რაინდი. მაგრამ ველოდეთ სიგიჟეს. სიმართლე გითხრათ, მეც აღარაფერს აღარ ველოდები სიგიჟის გარდა. შეგიძლიათ მიბძანდეთ. მაგნიტი მაქსი არჩიო თქვენი სასურველი ინგრედიენტები, რათა მოამზადოთ ღარიბული რაინდი. კი ბატონო. წავედით ახლა ჩვენ მაგნიტში და მეტოვე. აი ნახე თუ გემრიელი არის ხო? აფა ეს და რომელ ტაფავიღოთ? აი ეს არის პატარა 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 ეს. შევა კარტე. აა რატომ ერთი სახეხი, ერთი დაფა, ერთი დაფა. ეს არის, ეს არის, კოცხერი, ეს არის, ეს არის. ეს არის. ბავშვებო, აი მესამე სეზონია აქ ვარ და ესეთი სუფთა მაგი და ჯერ არ მინახე. აი ეგრე გააგრძელეთ რა. ორი ინგრედიენტი ამოიღე, პური, ტაფა.
სახეხი, რა ბლენდერი, რის ბლენდერი, რათუნა სუვიდი და გადაუს. აუ, რატო ხედავს? რატო ხედავს? ხო, აი ეს არის ზუსტად. მე ვიფერონებას ხელოდებით, მაგრამ აქ ისეთი ამბავი დაკიალდება ეხა. ნოდუდო. ერთიც არ მეპარება. ნოდუდო. ნოდუდო. ა მოიტანეთ უკვე ყველაფერი. კი, ოპო, რა არის? კარგი, ნუ შენ დრო ჩაუტეს და საინი და ის. ანუ მზად ახარ. უნდა მეთქვა, სამზარეულო აღჭურვილია Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკით, აგერ აპინოქსი გვაქვს ინვენტარისთვის, მაგრამ ჩვენ არ არის საჭირო. არ არის საჭირო. დაფამოდანი. აგერ კაიმოდი. შეგვიძლია და გვაცდენენ, შენ დაიწყე გვაცდენენ, გულებ. ჩვენ არც არის ჩართული. როგორ არის ჩართული? დრო ჯერ არ ჩართული. არ არის ჩართული. როგორ არის ყველაფერი წესული? არ არის ნახე. არ არის დრო ჩართული. ჩვენ ჯერ არ არის ჩართული. ჩაგირთავ. აა, ჯერ არის ჩართული. არა. ყველი დრო არის 30 წუთი. ტოსტის მოსამზადებელი. დაგურცი. ყველი დრო ჩაიგდო. აა. სერიოზული სახეები გმაის რაღაც რო გინდა რომ დაიჭირო რაღაც ცარდელი მედიუმი იყო თუ მედრე აი აქ რო მიყავით აქ რო кай იყო რა უნდა გა ჩამოვალთ 5 წუთში მზათა აქ აგე უკვე იმა რააცო кай ცე და რას ამოვიში ორჩა ვა მეორე ტაფას მოიტანე ეს ნაჩავა ხო აი უკვე ექშენია გაიგე ორი ტაფას რო წავხედავ მადლობა სოკო მოიხალა სოკო მოიხალა კი არ მოითუშა აი შეითუშა მოიხალა ჩალაგდა სარდელი მოიყარა პარმეზანის ყველი და დაიდო ზევიდან ლოტე მე ხმარები ხა თან აი ამას პარალელურად გაფორმებისთვის უკვე ვემზადები. გავრიცხავ ხამებს. ამბრები ავიღოთ და წუკები. აა, აღე ჩაიც მოიტანა იმითი. შეიძლება რომ რაღაცა გეერთულე დასაგენებელი ჩაი მაინც ყოფილიყო პაკეტის ჩაი რო არის აუ ბიჭო არაჟანი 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 და პატარა ფინჯანი არის შაქარი არის შაქარსკოლზე ხო? ზაგა. დიდებული. აი. დაჩი და ნათია. ტოსტის სარდელით და შავი ჩაი. ვიღებენ. ანუ ეს ახლა ხელით რო ავიღოთ პირდაპირ რეკომენდაცია როგორ არის? მე ხელით, იმიტომ რომ უფრო ხელით გძნობ რა. ქართულად ჭამ რა, ნახდათ мама პაპურად. უფრო გემრიელად ხო, მაგრამ ეს დაჭერი ახლა რაიფშნება და ის. ეგრე მაგალითად ხო რა, როგორც ნაპოლეონი ხელით უნდა ჭამო. ხელით რა უნდა ჭამოთ? ნაპოლეონს ხელით მივიწერ. როს ნაპოლეონი. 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 ეს ღიმილი როგორ გიხდება? ბატონო? ღიმილი. ღიმილი. მაგრამ ცა. ხა. ღიმილი ყველას უხდება. ხო, ისწრებს როგორ.
მოდი და რა იყო ეს? ხო ის კარგი იყო. არის ძალიან გემრიელი, უბრალოდ ყიყლიყო, რომელიც არის მართლა ძალიან გემრიელი, არ არის საკონკურსო კერძიდაჩი. დანარჩენს შეფები მოგახსენებენ. ისი გემოშეგზნება გაქვთ. მაგრამ დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი სასწავლი გაქვთ, დასახვეწი გაქვთ. პრეზენტაციაც 90-იანები არის სრული აბსოლუტური მნიშვნელობით. ადამიანი, რომელიც არსად არასდროს არ ყოფილა, არაფერი არ გაუკეთებია გარდა სახლიც არ და მოვიდი ვარ ვაკეთებ. სვავ გემოზე, მაგრამ მეთიხარ 90-იან წლებში ატო. ვერ ხვდები. სიმართლეა. ანუ იდეურად ჩვენ აქ რაც ჩვენ უნდა დაგვენახა თქვენში ის არის თქვენი შესაძლებლობა კულინარიული განხრით. შეიძლება თქვა? აქ ეხლა ეს არავინ არ დავს ამაზე რომ ეს არის გემრიელი უკვე გაკეთებული შექმნილი პროდუქტი, იგივე როგორც კრეფველი, იგივე როგორც პარმეზანო, იგივე როგორც დანარჩენი კომპონენტი სარდელი თქვათ. აქ რა რომელიც იყო, ესე რომ ვთქვათ, პროტაგონისტი. თქვენი რა არის აქ? აი ეს უნდა დაგვენახა, ხო? ხვდებით, როგორც მზარეული, თქვენი მომზადებული რა? ჩვენი მოთხოვნა არის გემრიელი გააკეთოს. თავისთავად, მაგრამ თქვენი უნდა ის არა რომ მოვიტანე араჟანი რომ გემრიელია, მოვიტანე პარმეზანი რომ გემრიელია, სარდელი რომ კარგია და შეგული ტონი აქვს და ბეიკონი სარგებია. და ბეიკონი სარგებია. ხო ხვდებით რა? ანუ აქ არის პროდუქტი, რომელიც უკვე შექმნილია. ქენი შექმნილი არ არის ეს. ეს არსებობს, ეს არსებობს. როგორ თუ ეს ყველაფერი მზარეულმა არ გააკეთა, მაშინ თავისთვის ჩახტებიან ტაფაში და მომზადდებიან. ხო. აბა როგორ ვინ უნდა მომამზადოს, ხო? მე მგონი არასერიოზული იქნება ეხლა ის და არას თქმა, ყველა ერთ იმაზე ვთანხმდებით. სამწუხაროდ დაგემშვიდობები, შემდეგ ტურში ვერ გადახარებით. მადლობა დიდი. ნახო. ახლა წარმატებები. ბრჭყალი რატო დაგვიტოვა კარებზე? არა, რასვერდები უბრალოდ იცი შენ ვერ გამიგე მე არა, რასვერდები იცი? აი რო ამბობს ეს ხო უკვე არსებობს, ეს ხო ყველა კერძი არსებობს. აი თევზი რო შეიძლება და რაღაცა соуსი მოასხა. ხო არსებობს ის თევზი უკვე და შეიძლება, ხო? ეგრე შეიძლება სარდელი რომელიც არსებობს, თევზიც არსებობს. და არსებობს, ყველაფერი არსებობს, ადამიანიც არსებობს. კაით, არა უშავს. ეგ არის. დევიწყეთ? დევიწყეთ. ვა, ოხ, რა ხდება თქვენ? აი გამარჯობა. მე ვეით. გაგვეცანით. დევიწყოთ? მაია უცილებელია. მე ვარ დამიანე გორდელაძე. მე ვარ მარიამ გორდელაძე. ჩვენ ვართ დაძმა. ჩვენ ცხოვრობთ გურიაში, ოზურგეთში, კერძოდ სოფელ ლიხაურში. 16 თაყაიშვილის სოფელია, ლამაზი სოფელია. გეთანხმები. ეგი 1999 წელს რომ დაქორწინდნენ ჩვენი მშობლები, იქიდან დაიწყო ჩვენი ისტორია. იქიდან მოყოლებული მიემატა მე ერთი ბაღანა, მეორე ბაღანა და ასე ვეით 8-ზე. მე ვარ ნაბოლარა. ახლა ნამეტარი ცოტა ვარ, გვაკლია სამი ბაღანა, მაგრამ რაც თავია მე ვარ ერთი გოგო და 4 ბიჭი. ეგ ბაღნობაში რაც მახსოვს ერთ-ერთი ტანსაც მის პრობლემა არ ქონდა, ესო დუ პატარავდებოდა, იეცო მეორეს და ასე მიდიოდა 8 ხელად. უნებრივად გამოვიდა ისე რომ მე 8-ვე დედმაიშვილი მღერი ვარ, ამას დამატებული დედაჩემი გამოვიდა 9 კაციანი ანსამბლი, საოჯახო ანსამბლი.
სამი ძმები გურულები მუშაობდნენ ყანასა ლადიგო ასალუქვაზე აქვსენდა და მანასავონა ნინაუდა ორერანასავონა გურულებს სიმღერას კარგად გვეხერხება და საჯურის კეთებაც მაგიზა მოდივართ სამზარეულო სომეში და რაფერს გვეკადრება ისე რომ წარმოაჩინოთ ჩვენი თავი ხე წევა ით ახლა ხე სენტიმენტების გარშე ავა დედა შვიდობიან იგზავა კარგად კარგად შორს არ წახვიდე კიდე ხე მარი ლამაზი ყვავილებიანი კარგად მიმართ მიმართ დედა ჩანთაში სადენი პირადობა დე წევა ით ხე გიმოვიქხა იქეთ ყველას აბა თქვენიც ჩავალ მოგწერ დედა აბა ხე გამრავლოთ ხმეთ. ხო და ამფერი ამბავია რომ მე დიდი ხანია უყურებთ მოკლედ სამზარეულოს ომებს და გურია გვაკლდა. ხო და შემევიდან ესაგე რა. გვაკლდა გვაკლდა ნამდვილად ხო გური არ ყოფილა. მართლა არ ყოფილა ხო. დღეს რას ვაკეთებთ? ჩვენ მქონდა ამნაირი იდეა რომ გავაკეთებინა შედარებით რო ძველი გურული კერძი ხობოკვერა. გურული ხობოკვერა. ხობოკვერა? კი. გურული ხობოკვერა პირველი გამიგია. გაგიგია? კი, გურული ხობოკვერა ნიშნავს ძველ ქართულად ჯავშანს, ბაკანს. და იმის გამო რომ ეს ამ კიბორჩხალას რომელიც ჩვენთან დინარეში იჭირებოდა აქ ბაკანი უძახოდნენ კერცაც ხობოკვერას. და ჩვენ ესე იგი მოდერნიზებული ვარიანტი გვაქვს დღეს, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან რომ ეს ჩვენი დინარის კიბორჩხალა მეტისმეტად პატარაა და რთულია რომ ის ხორცი გამოგვეყენებინა, დღეს გვექნება ლობსტერით გავაკეთებთ. ვაუ, ჩანახტომია. ძალიან დიდი ზიგანატული ლობსტერია, რა კიბორჩხალიდან ლობსტერზე. აი მესმის განვითარება კუთხის. ეს კეთილი. ერთი სული გვაქვს, ნახოთ. ჩვენი გურული ხობოკვერა. ივზან. შენი ქით მიაკეთ. აი, აფერი არ დაგჭირს. მეც 120-ზეც მე ვიღე. ა, აი ესე. თქვენი დრო არის 30 წუთი და ეს დრო ჩაიფთ. წევიდა, წევიდა. შენ ცოტა იქით გეიძიე რა გაფიცო. ო, გამწია, ხო, ისა გამწიე. იო, ჩემი ადგილია და რა. შენია, ჩემი არა, აია, სამზარეულოში ხარ. მაშინ, კი არა. თემი ადგილი თუ დაიღაი, აი ნა. აი დაიმასორე, ჩემი სიტყვა თუ გინდათ, გოგო ბევრი სწრაფი იქნება ვიდრე ეს. ე. რაო, ბიჭო, გურული. ეთქობა კიდე, სნახე. გურული, ნანდილოსნები არიან, იმენა. თორი არ შეყვეს, თორე კბილებს ჩამოუღებს შეფებს, ბატონო, ჩემო. შემოუღებს, შემოუღებს. აჰა. აი რა ია. არა, იგი შეყვალა. ბიჭო, მაგარი თავარი არ შემყვეს ძვალი. ძვალი თუ შემყვარ? ხა, ხა. სადაც ასაკ. ხა. ხა ია. გაიხარო სამშობ ლობსტერს როდის შეჭამთ? აი ბულიონიზა. ერთი ტაფა ორი ქვაბი, რისთვის არის ქვაბები? ერთი ტორშირებული კვერცხი რომ გავაკეთოთ და მეორე ბულიონიდა. ხოდა ბულიონს აი ვერ ხვდები, ბულიონს რითი აკეთებთ მაგრამ? ბულიონს აი რაც ნარჩენები დაგვჭა. აა. გარჩეული ავშანი, ხო? გავი. კი. დანეირე. აი არ ჩაყვეს. მაი ნიორი. მაგნიორს კიდე თალკე იზამ. ესეთ ინტერესით მე მგონი არაფრითვის მიდევნებია თვალი. ო, ზანიანა. მე თვითონ უნდა ვარ. კი მოალა გეცეთ მაგალი. აშოთ. უჭმელი ვარ, უჭმელია მიაქცია მაგას. ზვარი არ დაგავისმეს და მწვალი. აჰა. გაიგე ვინ არის მთავარი? ყარი, გურული, ყარი, ვაუ, გეუბნები. ამან როარ გამოკონტროლოს ხო დავწვი და დავფუნგე ყველაფერი. არის ის? აშობა ბულიონ. გამოი ორი წამი ვიო. გამოი ეს. ამას წვანილი აგია ძია. ნელა, ნელა, მეიცა. მეიცა, მეიცა.
აიც ჩააყოლე. გასინჯე? გასინჯე? ანუ ახლა ეს აიმპორტია. გასინჯე შენ ჯერ მაე შენ მაგან. გეუნები ახლა ამას გასინჯე, გასინჯე. წამიყრუ. რაცხა მშრალი მეჩვენება მე მაე. გასინჯე? მშრალია მე მეც ახლა გავსი. ადგა საშველი ბიჭო და გასინჯარა ვარც იქნა. აცხა რა აკლია მაგას? სხვა და მაგდა. მეს მე გავსინჯა და მე ეტყვი რა და გაქვს. სხვა და მაგდა. წავედი მე გურულებთ. ჩავხედოთ აბა ახლოდან წევეთ კვარსალები ცოტა მასანა. წევეთ კვარსალები რა ვარა? ესეც მაგარ სიტყვებს იგორებს. ჩასაწერია ხო იცი? წევეთ კვარსალები. გავესაუბრები, თავს მოვაწონებ, გავეხუმრები, გავეპრანჭები და ასე შემდეგ. ნამდვილად აღეულობაში გიყავთ რა? იმიყრილი აგი ხაფუჩე ჩუა იგი აგია. თუ პატიჟებს დუვარ და შევწვით და ვიარე. უთნე ზუთი რო დაგშა ასრევ დროს. მასტერ. დამიანე, რა დაგჭა გასაკეთებელი? ახლა ესე იგი ჩვენ გვაქვს და ჩენილი რომ მოვაკეთოთ ვაჟი. ვაჟი უნდა მე აი აგი. ვაჟი ზოგიც. ცხანა მეტანი ცხელია მე. ო, კაია, კაია, დუღდა, დუღდა. მოწური, გადმოწური, შხარა, შხარა. გამინდა ხაკი. ა, თოკითხო კი არიან ცეცხლებს მე გურულე მაგ ჩამოვიდა და ხმას არ უსებს არა. დებიბე ფიჯი ხა. ხანა მე კონცენტრირებული. ასახით მიყურებენ იმ ისეთი რომ აშკარად ხელს უშლი, მიხდი? აი დაირიეთ მეგობრებო, აი დაირიეთ. რეიზე ვირდევირიეთ რა იცი? აი ხო ვახარ ამას დარეულ დარეულის. ჩვენთან არ ვარ მე აშკარად სასურველი სტუმარი და წავედი ზემოთ. ვერწეეთ კვარცალა. ოცახანში გნახავთ. ხო. შორს ვერ წახვალ ვერ სადა. გავაბრაზე გონია, მაგრამ ცოტა ხანი მასე ჯობია. აბა, რას ფიქრობ? ნამდვილად ხელია, ხო? ხელია, ხელია. ხელია ბატა. ამაკლია, ამაკლია. გამოსავალია ხო ფიქრობ რომი არის დავამატო ფილი. აი ამარა ცოტა სქელია. დავამატე აი თილი და გასქელდა. ბულიონი ხო მაგას რა იქნება? დავამატე ამას და დაждდება იმედია რაც ხა სტრუქტურას მიიღებს რა თქვი და ცოტა დავამატე ფახა ბულიონს და ა მე ვიდა რა ვარც იქნება იმ ფერიბაჟი რა ფერს მე მინდოდა. დამიანე ვაწოთ. სერვირებაზე ვიფიქროთ დამიანე. გასინჯეთ მარი? ვაჟი გასინჯე? ვაჟე გავშინჯე. მე მგონია რომ მე არაკლი აფერი და. მიდი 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 მიდი. რა არომატი მოვიდა. შეგიძლია დაამატო მარი. პირველი თებზე ნამდვილად. შეიძლება შეიძლება მაგარი. მარი, გაყევი სამ ნაწილად აგი მარი და დადევით ეგა დაანაწილეთ ეგზე. ყველაფერს მარიას ვაკეთებია, ა? რა მაგარია. აა, ასე უყავა რა ის დაჯამდიებული. მიდი მარია, მიდი. მე რომ არ გამისინჯოს ახლა, აი? რომ არიყოს კაი, რას გიზა მარიც? ვიწყებ ახლა მე სერვირებას და გადმოვიღო უნდა აი ლობსტერი გავანაწილო დავასხი ბაჟე ახლა ცხა გავამზადე აი ჩავასხი წვანილიზეთი და უყურებ ახლა ამ ლობსტერს არ მომწოს რა ცხა მაინც არ მომწოს გადმევიღე რა ცხა სტრუქტურაც რა ცხა აკლია რა ცხა და გავსინჯე გავსინჯე და ვერ მიხვდი ვერც მე რა აკლია კიდევ და იმპერი რა ფერზე რო მარი შეგიძლია დადო და ხელი მიაშველო ხომ შეუულია ესმის შეგვიძლია დადო ტაფა? აცალი ნუ მელაბარაგე. კიდე ეცალი ხელი მომქონდეს ახლა? კი მაქვს მარა. რა თქინდა? ისე ქენი ახლა რომ სამივე ზონად გადაანაწილოს. მაგაში მაგარი ვარ. მაგაში მაგარი ვარ. როაიდენ მომიშვი. როაიდენ მომიშვი რომ იქნება ცაში? მაგარი. ისე ჩანა მაქედან რამე? ყველაფერ. აქ იმიტომ ვივარ თუ ზემოდან უყუროთ რა ხდება, თორე გონია მოგწოს ამ ქანდარაზე ჯდომა? რაი, ჩემ მამლებს მოწონდნენ და. აი ნამდვილად დაიწყები. რა საყრი მაგრი? აი არის ტყლაპის პუდრი. სუბლიმირებული ტყლაპის პუდრი, გურია როგორ ღირსეულად არის წარმოდგენილი. დაგჭათ ერთი წუთი. ტყლაპის პუდრი არ დამაკლოთ იცოდე.
ლამაზი კი არის აქედან ზა. კი და. აქედანაც ლამაზია. მოასწარით. ოღონდ თავარი ახა გემორაფერი იქნება თუ არა. დამიანე და მარია. მოგიტანოთ? წარმოადგინეთ გურული ხობოკვერა ლობსტერი თუ შეიძლება. ელა, ნელა ბატონო ჩემო. ნელა ვარა ჩქარა. ჩქარა გაიცა ცეგვაში, ხო ეს? ბატახვი წილობა. ვაო. დამიანე და მარიამი. ხობოკვერა ლობსტერის ხორცით და მწვანე ზეთით. გურული ბაჟე ჯავშნების ბულიონით, პოშირებული კვერცხით და ტყლაბის პუდრით. ვაიდე. დავიწყოთ. აი, ახლა თუ აი კვერცხი დამიანე. თორია ეფექტი რაც აკვერცხს, გადმევიდეს ლამაზად. ერთი წუთ. რები კადრეთ გურულებო. სულია ფერი არ გიკადრებია და რა უნდა? ამე ისუთქე. არა ძალიან გემრიელი ხო? ვაი. ამ წვანებაშიც ბები ამზადებდა თუ საიდან? ბებია დედიკო. დედა დედიკოს დედა ბებიას დიდი მოკითხვა. მასია საქმე ახლა? ბაჟე ხომ არა, კაი, რა სტორია. დიდებული. იგი რას მეუნება? ირაკლი. მე ამ შენ კი გასულხარ ბოროში. მაგი მქონდა ოცნებათ რომ რომელიმე ჟიურის წევრს, რომელიმე შეფს შეჭამა ბოლომდე ჩვენი. ეს ზენერიულობ თუ ვიცი ახლა, კიდე რომ მოხთხონ მეტი აღარ ვაკ. ცოტა ხوارა პური მომოვდანი ძე. მომდეთ დააგზავნე მან. ამ თოთალობსტერი ამ კვერცხით მორჩა მოიდა. აღარა. და რაფერია ბიჭო? მოხედა? სი, სკემოებში? კი, იმიტომ რომ სადაც არის, ყველაფერი აქ თითქოს აი მართლა ის ზომიერად რა. არის მართლა პერფექტო. ისეთი სადა არის მოყვება, ფრეში მწვანილებიც, კვერცხიც, მაგრად გამოგივიდა და იდეალურად არის მომზადებული. ჩვენობაში არის შეგული, რა ვიცი, ვიზუალურადაც კარგია. მეც რას ვითხოვთ ახლა, მეტი არც არაფერი, ვიზუალობა, გემრიელობა. ფინოა გურულად ფინო როგორ იქნება? უფ. უფ. გეუნებით კის. მადლობა. პირველივე დამფერი, მარი. დებიუტი შედგა. ბრავ, მარტო. არის უგემრიელესი. უ ქვენესი, ესე რომ თქვა, იმიტომ რომ ეს გურული კერძის ესე წამოწევა, ამოტანა რაღაც მომენტში თქვენივე ინტერპრეტაციით ამის წარმოქმნა და მე ესე გემოების დასმა მარტივი საქმე არ არის. მოგონ მაგა. ჯერა? ვისმენ ახლა ამ შეფასებას და ჩემ გულში რა ხდება თუ იცი და აი გურული მრავალხმიანობასავითა ჩაყვარახდინები. მე გეუნები თუ ზარმაზარ კი ის. ბრავო. შენგან ხოლმე დაში. მადლობა დიდი. მადლობა შეფ. ლობსტერზე გვითხარი რაღაცა ბიშა. დაძაბა. ვაიდედა. მიტრი ალა წევიდა, საწევიდა. მოხსნა ეს წვანე კიტელი. მოიწიეთ შემსკენ? მე კი ვარ სახეზე გაბადრული და გადაწიმული, მაგრამ აიბარა დამიარეს უმრებ და ეტყო ვერ მიხთა. ვერ მე მართლა ვერ მიხთა. ვერ მიხთი რა. გაჩიჩიდი, გაჩიჩიდი და ვერ მიხთა. მოდი, მოდი. ეს ნიშნავს იმას, რომ გურია ათეულშია პირდაპირ. კია? მაი დაი. დიოსავ. მაგრები. დიოსავ. მიზომიანი? შედევი, თათეულში და რაცა ემოცია, უყურებ დამიანეს და აფერი. შეგეტყოს რაცა სახეზე. გურია, შეგიძლია იამაყო ამ დაცვით. დამადებით. ო. ამ
Дай тахла. Боже, я не знаю, что это. Ай, Райя, че ты? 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 Самзареуло сомебис შემდეგ ეპიზოდში ნახავთ. Გამარჯობა. Გამარჯობა. Გამარჯობა, ეცუთი. ნიონა! მოვედი ამოსაცხო. ოდი! დესერტი მაჩო. როგორ მაჩოები ჩვენ არ ახავთ? ხდება კოქტეილი, რომელი კოქტეილის სახელს არ გეტყვით. Რამე პროვოკაციაა? კი. ეგვარი. რაც ამ შოუს არ უნახავს. Шефебо галси же да угемрелеси коктейлия. Я ведь ту когда учеби по коктейлю. Сасаури симе да даршемили конкурса. Гуни вегамастер. Бичо, виси сурати гидо, ци. Дайца уля нахуй. Гагас мучнаурат бихурес. Ори шеп миша. Ан варцхнилобас ро ертерчи аси. Гайцнопт америкал мегрелес. Телехис лобио гиквар. Телехи ар виц ра ари. Касвенеба. А, Ирили? Ирили. Ирили слобио. Ахалгазрда мегобреби пасанаулида. Рагацинеба. Нервиула. Ролебис гацула самзареуло сомებში. ჩვენი ახალი მოგწონთ, ოქროს ბიჭი. ნახოთ ერთი თუ დავიმსახურებთ თქვენ მოწონებას, კი ის თუ მეტყვი. Окей, я вам хочу сказать, что я не даю мсахуре ჩვენი მასაკა. Всё, ეგ არის.